შინაგან საქმეთა სამინისტროში თანამშრომლების გათავისუფლება მიმდინარეობს. მარტო ბოლო ერთი კვირის განმავლობაში 200-ზე მეტი სამართალდამცველი დაითხოვეს, მათ შორის ვანო, მერაბიშვილის, მადლობის, სიგელების, მფლობელები. უსამსახუროდ დარჩენილი პოლიციელები მეცხრე არხთან ინტერვიუში ყვებიან, რომ მათ მოტყუებით დააწერინეს პატაკი. ყოფილი პოლიციელები ამბობენ, რომ ისინი პოლიტიკური სიმპატიების გამო დასაჯეს. რესპონდენტების უსაფრთხოებიდან გამომდინარე იმისათვის, რომ არ მოხდეს მათი იდენტიფიცირება, რეპორტაჟში გათავისუფლებული პოლიციელების სახეები დაფარულია, შეცვლილია მათი ხმაც. მეცხრე არხის ინკორნიტო რესპონდენტების სამინისტრო 11 ივლისს სამსახურიდან დაითხოვა. ამბობენ, რომ უწყებიდან ბოლო ერთი კვირის განმავლობაში 200-ზე მეტი ადამიანია გათავისუფლებული, მათი უმრავლესობა პოლიტიკური ნიშნით. საპატრულო პოლიციის უკვე ყოფილი თანამშრომლები ყვებიან, რომ ხელმძღვანელობა ყველა მათგანს დააწერინა პატაკი სამსახურიდან საკუთარ ინების წასვლის შესახებ. უთხრეს, რომ სტრუქტურაში რეორგანიზაცია მიმდინარეობდა და სხვა უწყებებში გადაანაწილებდნენ, თუმცა ერთი კვირის შემდეგ ათობით ადამიანი ქუჩაში აღმოჩნდა. ადამიანი ვარ და შეიძლება რაღაცა მქონდეს მინა თქვამი, ხო? თქვათ, რომ ამ კაცმა სამება აშენა მაგალითად კონკრეტულმა ხელმანდელმა, თქვათ, პოლიტიკურმა ფიგურამ. აი, თქვათ, ამდენი სიკეთე აქვს ადამიანს გაკეთებული, ხო? როგორი იქნება ესე ცუდი ადამიანი, როგორაც ახასიათებს და ინკორნიტო რესპონდენტები კატეგორიულად უარყოფენ, რომ გათავისუფლების მიზეზი შესაძლოა დისციპლინარული დარღვევა ყოფილიყო. მათი თქმით, სამსახურიდან ისეთი ადამიანების გაუშვეს, ვისაც ვანო, მერაბიშვილის, მადლობის სიგელები აქვს მიღებული. ყოფილი პოლიციელები ამბობენ, რომ მომავალში შინაგან საქმეთა სამინისტროს სტრუქტურებში ვეღარ იმუშავებენ, რადგან მათი პირადი მონაცემები ეგრეთ წოდებული წითელი ცირკულარით მონიშნეს. მიზეზს რო ვეკითხებოდით, არასათანადოდ ექცეოდით სამსახურს. ზოგი საჩხერელიც იყო, მაგას ვერ გაიგებს რა მიზეზით. ყველანაირად იმაშობით, რომ პოლიტიკურია ეს. 200 მეტი ადამიანია დღეს გამოშვებული და ხა ერთ დღეში 200 ადამიანი დაგიწეროს პატაკი განთავისუფლების შესახებ და შინაგან საქმეთა ორგანოებიდან თავის ნებით წავიდეს, ამას მეგონი ყველაზე ისე ძღაპარშიც ვერ ამწარმოიდგენ. უფლებადამცველები ფართს პოლიტიკურ რეპრესიებად დაფასებენ. ფიქრობენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ცდილობს არასანდო თანამშრომლების სტრუქტურიდან დაითხოვოს. ის პროცესები, რაც მანამდე გრძელდებოდა და წლებია გრძელდება ქვეყანაში, სხვა მოქალაქეების წინააღმდეგ, ამ შემთხვევაში ოპოზიციურად განწყობილ მოქალაქეების წინააღმდეგ, ფაქტობრივად ეს პროცესები ახლა უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაში ინაცვლებს. ეს კარგად დავლენს იმ პოლიტიკას და იმ არასწორ პოლიტიკას და დანაშაულებრივ პოლიტიკას, რომელსაც ახორციელებს დღევანდელი სახელმწიფო მანქანა. დაახლოებით ორი თვის წინ საქართველოს უშიშროების საბჭოში შეიქმნა უწყებათა შორისი კომისია, რომლის ბრძანებითაც წინასაარჩევნო პერიოდში აიკრძალა ნებისმიერი მიზეზი სახელმწიფო სტრუქტურებიდან ადამიანების გათავისუფლება. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახურში თანამშრომლების გათავისუფლების ფარს არ ადასტურებენ და ამბობენ, რომ სამინისტროში რესტრუქტურიზაციაც კი არ მიმდინარეობს.